სახალხო დამცველმა და კოალიციამ თანასწორობისთვის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმეს. დოკუმენტის მიხედვით ომბუდსმენი და კოალიციის წევრები, წევრი ორგანიზაციები ერთად შეეცდებიან ხელი შეუწყონ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოფხვრის შესახებ კანონის აღსრულებას, ასევე ომბუდსმენის როლის გაძლიერებას და სასამართლო პრაქტიკის განვითარებას იმისთვის, რომ დისკრიმინაციის მსხვერპლთა უფლებები სათანადოდ იყოს დაცული. დღეიდან ამუშავდება ცხელი ხაზიც, რომელიც მოქალაქეებს უფასო იურიდიულ დახმარებას გაუწევს დისკრიმინაციასთან დაკავშირებულ საკითხებში. ცხელი ხაზის ნომერია 568-12-21. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გავაერთიანოთ ძალისხმევა, როგორც ადგილობრივი მარასანთავრობო ორგანიზაციებმა, საერთაშორისო ორგანიზაციებმა, სახალხო დამცველმა, ასევე ხელისუფლების სხვადასხვა სტრუქტურებმა, იმისთვის, რომ პროაქტიური თანამშრომლობა მოხდეს დისკრიმინაციის ფაქტების იდენტიფიცირების შესახებ. ჩვენ გარდა იმისა, რომ მოვაწერთ მემორანდუმს ხელს, ასევე ვისაუბროთ იმ გამოწვევებზე, რომელიც დღეს არსებობს კანონის იმპლემენტაციასთან დაკავშირებით. კოალიციის 5 ორგანიზაცია 5 სხვადასხვა მიმართულებით მუშაობს და ცდილობს, რომ დისკრიმინაციის კანონის რეალურ ამოქმედებას შეუწყოს ხელი და ეფექტური მექანიზმების შემოტანას, იმისთვის, რომ ადამიანის უფლებები დაცული იყოს. გარკვეული ხარვეზები იყო თავად კანონში, რომელშიც საკმაოდ ეფექტური მექანიზმები არ იყო ჩადებული იმპლემენტაციისთვის. დღეს კი ძალიან ხშირად სხვადასხვა უწყება ჯერ კიდევ არ რეაგირებს სათანადოდ დისკრიმინაციის ფაქტებზე.